ბავშვობიდან ვუყურებდი ესპანური ლა ლიგის მატჩებს მიქაუტაძის კომენტარი. ვილიარეალში ტრანსფერის შემდეგ გიორგი მიქაუტაძემ მედიასთან ისაუბრა. ვიცი, რომ ჩემი ტრანსფერი კლუბისთვის უძვირფასესი იყო და იმედი მაქვს, კარგი თამაშითა და გოლებით მოვახერხებ გუნდის წარმატებაში მნიშვნელოვანი წვლილის შეტანას. ვიცი, როგორი ძლიერი თავდამსხმელები ჰყავდა ვილიარეალს. აქ წამოსვლამდე ვესაუბრე რობერ პირესს, რომელმაც კლუბი ძალიან კარგად დამიხასიათა და ტრანსფერი მირჩია. მან მითხრა, რომ აქ ოჯახური გარემოა და წარმატების მისაღწევად ყველა პირობა მექნება. ბავშვობიდან ვუყურებდი ესპანური ლა ლიგის მატჩებს და ვოცნებობდი ამ ძალიან მაღალი დონის ჩემპიონატში თამაშზე. ესპანეთში გამოდიოდა ეროვნულ ნაკრებში ჩემი თანაგუნდელი გიორგი მამარდაშვილი. იმედი მაქვს, მომავალში ამ ლიგაში კიდევ უფრო მეტი ქართველი ფეხბურთელი ითამაშებს. უკვე გავიცანი ჩემი ახალი თანაგუნდელები და ზოგად საკითხებზე მწვრთნელთანაც ვისაუბრე. მშვენიერი ურთიერთობა მაქვს აიოსე პერესთან, თქვა მიქაუტაძემ.